ვაგრძელებთ გადაცემას ფაზისის აკადემიის კვლევები. მე გახლავართ გია კვაშილავა, ფაზისის აკადემიის პრეზიდენტი, მათემატიკის დოქტორი, ეკონომიკის დოქტორი. ამ გადაცემის წამყვანი და ავტორი. ჩვენ წინა გადაცემებში ვსაუბრობდით პროტოქართველური მოსახლეობის მიგრაციის შესახებ. დღეს სწორედ ამ თემას გავშლით უფრო ფართოდ, რა არის წერილობით წყაროებში მოცემული ჩვენ შესახებ, საერთოდ ძირითადად ბევრმა ქართველმა სამწუხაროდ არ იცის ჩვენი ქვეყნის ისტორიის ის ნაწილი, რომელიც ბერძნულ და ლათინურ ლიტერატურაშია ასახული. ფაქტობრივად ჰარვარდის უნივერსიტეტმა გამოსცა დღეისდღეობით 560-მდე ტომი კლასიკური ფილოლოგიის მიმართულებით. აქედან ჩვენ ძირითადად უკვე გვაქვს 520 ტომი და როგორც ჩემთვის ცნობილია, საქართველოს ეროვნულმა ბიბლიოთეკამ დაახლოებით 1060 ტომი შეიძინა ჰარვარდის უნივერსიტეტიდან. რა არის ეს? ამ მასალაში, ამ წიგნებში მოცემულია ორიგინალზე ბერძნულად, ერთ გვერდზე, მეორე გვერდზე ინგლისური სიტყვა-სიტყვითი თარგმანი. ასევე ლათინური ტექსტებიც. ძირითადად რომ გითხრათ, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ამ მრავალტომეულში საქართველოზე ისეთი მასალებია მოცემული ანტიკური ხანის ძირითადად, რაც სამწუხაროდ არ აისახა ჩვენს ზოგადად ქართულ სამეცნიერო ლიტერატურაში. ამიტომ ჩვენ ამ თემაზე გვიწევს რამდენჯერმე გაჟღერება სხვადასხვა კუთხით და საქართველოს თუ თავისი ისტორიის მიმართ არ ექნება ღირსეული დამოკიდებულება, ძალიან მეცნიერული მიდგომა, მაშინ ამ ქვეყანას არ აქვს ის მომავალი, რაზე ჩვენ ვოცნებობთ. ნუ ყოველ შემთხვევაში საუბარი იმაზე, რომ ივერია გაბრწყინდება, ამას სჭირდება შესაბამისი მომზადება, სახელმწიფო როგორც სისტემა შედგეს ძლიერად და პირველ რიგში სახელმწიფო სიძლიერე გამოიხატება მეცნიერების განათლების ძირითადად განვითარების შედეგად. მოკლედ ჩვენ დავუბრუნდეთ იმ თემას, რომელზეც დასაწყისში გითხარით. პროტოქართველური მოსახლეობის მიგრაციის შესახებ ვსაუბრობ დღეს. ძვირფასო ტელემაყურებლებო, სიტყვა პროტო შეიძლება ბევრისთვის უცნობი იყოს, მაგრამ ბერძნულად ეს ნიშნავს პირველს. ანუ პირველი ქართველური. საერთოდ ეს ტერმინები მეცნიერებაში დიდი ხნის განმავლობაშია შემოტანილი. საერთოდ ქართველოლოგია როგორც მეცნიერება პირველად ჩამოყალიბდა არა საქართველოში, არამედ გერმანიაში. და ტერმინი ქართველური ენები შემოიტანა გერმანელმა ენათმეცნიერმა ჰიუგო შუხარტმა. 1894 წელს პირველად ჩანს მის ნაშრომში. კიდევ ჩვენ ძალიან არ ვიცით ბევრი რამ, სპეციალისტებმა რა თქმა უნდა ეს საკითხები კარგად იციან, რომ 1696 წელს პირველად ლაიბნიცმა როგორც ენათმეცნიერული თვალსაზრისით, შედარებითი ლინგვისტიკის თვალსაზრისით შეისწავლა ქართული ენა და მან გამოაქვეყნა მისი ნაშრომი, როგორც ვთქვით, 1696 წელს სამეცნიერო კრებულში. მის შემდეგ ქართველური ენების მიმართ დიდი ყურადღება იყო ევროპის ქვეყნებში დათმობილი. ქართველურ ენებში ამ ტერმინში, ანუ ქართველური ენები, მოიაზრება ქართული, სვანური, მეგრული და ლაზური. ჩვენ ვსაუბრობდით ადრე გადაცემაში სქემაზე, როგორ ყალიბდება ეს მონათესავე საერთო ფუძის მქონე ენები. სქემის სახით დეტერსმა, ისევე გერმანელმა მეცნიერმა წარმოადგინა პირველად. შემდეგში ეს პეტერბურგში იქნა გაზიარებული და მერე როცა ჩვენთან უკვე ყოველ შემთხვევაში ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში უკვე ძირითადად წამოიწია ენათმეცნიერების კვლევა, განსაკუთრებით ქართულენოლოგიური კვლევა, ამის შედეგად ეს ცენტრი გახდა მსოფლიო მასშტაბით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. დღეს საერთოდ უნდა გავიხსენოთ ივანე ჯავახიშვილი 150 წელი გახდა. ივანე ჯავახიშვილის დიდი დამსახურება იმისა, რომ საქართველოს როგორც მეცნიერული მიმართულებით შესწავლილი იყო საქართველოს ისტორია, როგორც მეცნიერება თავისი ყოველ შემთხვევაში წყაროების კრიტიკით, ანალიზით ეს უკვე მისის სახელთანაა დაკავშირებული და ამიტომ ივანე ჯავახიშვილი იყო საერთოდ მოკრძალებული, ძალიან თავმდაბალი ადამიანი. მას არასოდეს არ ქონია დიდი პრეტენზიები მეცნიერებაში, მაგრამ იცოდეთ, რომ ქართული მეცნიერება დგას ივანე ჯავახიშვილზე. სხვა მეცნიერები, ეგრეთ წოდებული, რომლებიც ივანე ჯავახიშვილს ებრძოდნენ პირველ ხანებში და 40-იან წლებამდეც, ივანე ჯავახიშვილი რომ არ ყოფილიყო, არ იქნებოდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი იმ სახის. ნუ ყოველ შემთხვევაში შეიძლება მოგვიანებით დაარსებულიყო უნივერსიტეტი თბილისში. აი ასეთ ადამიანებზე, განსაკუთრებით ივანე ჯავახიშვილის ტიპის ადამიანებზე დგას ეს ქვეყანა. თუ არსებობს და ცოცხალია ქვეყანა საქართველო, სწორედ ივანე ჯავახიშვილის და მსგავსი მეცნიერების მხრებზე დგას. და ამიტომ მთელ საქართველოში უნდა აღნიშნულიყო შესაბამისად ივანე ჯავახიშვილის დღეები. თემას დავუბრუნდეთ. საერთოდ ქართველოლოგიაში განსაკუთრებით დიდი კვლევები აქვს ივანე ჯავახიშვილს წარმოდგენილი, მას აკადემიური გამოცემა ყოველ შემთხვევაში ცნობილია 12 ტომი, ქართველი ერის ისტორია. საერთოდ ივანე ჯავახიშვილს მრავალი მიმართულებით ჰქონდა ნაშრომები, მას აქვს ეკონომიკაში ორი ტომი დაწერილი, საქართველოს ეკონომიკაზე, მას აქვს დაწერილი ყოველ შემთხვევაში სამართლის ისტორიაზე და ასე შემდეგ. პროტოქართველური მოსახლეობა დაახლოებით ეს იყო 7000 წლის წინ, ან 8500 წლის წინ ჩამოყალიბდა და მის შემდეგ ეს პროცესი მიმდინარეობს და ჩვენ წინა გადაცემაში ვთქვით, რომ დეტერსის სქემის მიხედვით საერთო ქართველურ ენობრივ სისტემას, ანუ პროტოქართველურ ენობრივ სისტემას პირველად ჩამოშორდა გარე ფაქტორების, შიგა ფაქტორების მოქმედების შედეგად სვანური, წინარე სვანური. შემდეგ იყო გვერდით მისი ნაწილი, წინარე სვანურის შემდეგი ნაწილი, ანუ გამოეყო მეორე ნაწილი საერთო ქართველურს კოლხურ ქართული. ზოგჯერ მას ზანურ ქართულისაც მოიხსენიებენ. შემდეგი პროცესი წინარე სვანურიდან სვანური ყალიბდება, ხოლო კოლხურ ქართული მერე გარე ზემოქმედებით შიდა პროცესების შედეგადაც იშლება კოლხურ ქართულად. კიდევ პროცესი ვითარდება, სვანურიდან უკვე თანამედროვე სახის სვანური ყალიბდება, კოლხური და ქართულის დაშლა უკვე ვთქვით, მაგრამ კოლხურიდან უკვე ყალიბდება მეგრული და ლაზური. ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს ამ პროცესის შედეგად დღეს საქართველოს ტერიტორიაზე ერთმანეთისზე დამოკიდებული მონათესავე, ნუ ერთი დედისგან ასე რომ ვთქვათ შექმნილი ჩამოყალიბებული ენები, სვანური, მეგრულ-ლაზური, ქართული. აი ეს არის ჩვენი ღირებულება, რა თვალსაზრისით შეგვიძლია ვთქვათ, რიგი სიტყვები, რომელიც ქართულში შეიძლება დაკარგულიყო გარე ფაქტორებიდან გამომდინარე პოლიტიკური ზეწოლის შედეგად,. ოსმალეთის იმპერიის ან არაბების ზეგმოქმედების შედეგად თუ რომელიმე სვანურში, მეგრულში, ლაზურში არის დაცული სიტყვა, მაშინ ქართულშიც აღდგება აი ესეთი ლინგვისტური მიდგომა არსებობს, ეს ძალიან ცნობილი მეთოდია. ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ისეთი სიტყვები, მაგალითად ნავს ხმარობთ ჩვენ, გამოვიყენებთ ქართულ მეტყველებაში, მაგრამ როგორც ჩანს ეს არ არის ქართული წარმოშობის და მას ნშ ქვია, ნიში არის სუხან-საბას ლექსიკონში. და ასე რამდენიმე სხვადასხვა სიტყვის დასახელება შეიძლება, რომელთაც ეხლა დღეს ჩვენ არა გვაქვს ამაზე საუბარი, ჩვენ ვსაუბრობთ პროტოქართული მოსახლეობის მიგრაციაზე, მის დინამიკაზე. პროტოქართველური მოსახლეობის მიგრაციული დინამიკის საკითხებზე დეტალური სამეცნიერო მასალა ჩვენ ბევრჯერ წარმოვადგინეთ, რამდენიმე ნაშრომია ეს, როგორც საქართველოში, ისე უცხოეთში დაბეჭდილი, უცხოეთში ინგლისურ ენაზე, საერთაშორისო კონფერენციებზე წარდგენილი, ძირითადად დაახლოებით 46 ქვეყანაში წარვადგინეთ ჩვენ ეს თემები, სხვადასხვა საკითხებზეა საუბარი. აღნიშნულ ნაშრომებში მიმოვიხილეთ როგორც ქართული, ისე უცხოური წერილობითი წყაროები, აგრეთვე სხვადასხვა მეცნიერის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგები, რომლებიც ეხება დაახლოებით 8500-7000 წლის წინარე ქართველური პროტოქართველური მოდგმის მოსახლეობის გადაადგილებას სამხრეთ კავკასიაში, მცირე აზიაში, ეგეოსის ზღვის კუნძულებზე, ყოველ შემთხვევაში პელაზგიაში, რომელიც დღეს ქვია პელოპონესი, იტალიასა და აპენინის ნახევარკუნძულზე, იბერიის, ანუ პირენეების ნახევარკუნძულზე. კუნძულებზე, სანამ ამ რეგიონებში ინდოევროპელი ტომების, მაგალითად ლათინური, ელინური სხვა ჯგუფების მიგრაცია დაიწყებოდა. ზოგ ლიტერატურაში ადრეულ პერიოდში გამოიყენება ტერმინი ქართველურის ნაცვლად იაფეტური, ან ზოგჯერ კავკასიური. კვლევების საფუძველზე ირკვევა, რომ ძველი წეთაღრის 3500-2000 წლების პერიოდში, ანუ დღეიდან რომ გადავთვალოთ 2000 წელი უნდა დავამატოთ ამ რიცხვებს, ანუ 5500 წლის წინ, ანუ 4000 წლის წინ ამ პერიოდებში სამხრეთ ევროპისა და მცირე აზიის ცალკეულ რეგიონებში ინდოევროპული ტომების, დავასახელეთ ეს ლათინელები და ელინელები, ანუ ბერძნები არიან, ინდოევროპული ტომების ეტაპობრივი შემოწრის პერიოდში უძველესი ადგილობრივი მკვიდრი და თვითყოფადი წინარე ქართველური, პროტოქართველური მოსახლეობა ენობრივ გავლენას ახდენდა ახლო მოსულ ხალხებზე. ამ პროცესმა განაპირობა ის, რომ წინარე ქართველური ფუძე ენის ელემენტები სუბსტრატის სახით, ან შრე შეიძლება ვთქვათ, გახდა ძველი ელინური, ლათინური და რიგი სხვა ენებისთვის. მოცემული საკითხი მეტად მნიშვნელოვანია აღნიშნული რეგიონების ენათმეცნიერული და ისტორიული განვითარების გასაანალიზებლად, რაზეც დეტალურად შევჩერდებით დღეს ჩვენ სწორედ ამ გადაცემაში. რას ეწოდება სუბსტრატი? უძველესი ენა, რომელიც გარკვეულ ისტორიულ პერიოდში კონკრეტულ ტერიტორიაზე მოქმედებას წყვეტს, მაგრამ მისი ლინგვისტური ელემენტები და სტრუქტურული ნიშნები ნარჩუნდება და აისახება იმავე რეგიონში გავრცელებულ ახალ ენაში. ლინგვისტიკაში სუბსტრატადაა ცნობილი. ეს ლინგვისტური პროცესები, როდესაც ძველი ენის გავლენა ჩნდება ახალ ენაში, ხშირად ხასიათდება ისეთი ნიშნებით, როგორიცაა ლექსიკური, ფონოლოგიური ან მორფოლოგიური ელემენტები, რომლებიც ხანძლივი დროის განმავლობაში შემორჩა ახალ ენას და მნიშვნელოვან როლს თამაშობს მის განვითარებაში. სუბსტრატული ეფექტი ხშირად მიანიშნებს ძველ და ახალ ენებს შორის ურთიერთკავშირზე, რომელიც არსებობდა უძველეს პერიოდებში კონტაქტების დროს. აი ესეთი სიტყვა ყოველ შემთხვევაში ბერძნულში ჰომეროს აქვს ოქროს საწმისის მსაზღვრელად არა ბერძნული სიტყვა გამოყენებული, არამედ უძველესი ქართული სიტყვა. აი ეს არის სუბსტრატი. ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ამ საკითხს ეხლა დღეს მთლიანად ვერ გავშლით.. მაგრამ ენათმეცნიერულად დაახლოებით გასაგებია თქვენთვის, რაზეც ვსაუბრობთ. ძველი ელინური წერილობითი წყაროების საფუძველზე, რომლებიც ევმელოს კორინთელის, ეპიმენიდეს, თეოპომპე ქიოსელისა და სხვა ავტორებს მიეწერება და მიეწერება, დასტურდება, რომ ხმელთაშუა ზღვის პირეთისა და შავი ზღვის პირეთის გარკვეული რეგიონები იმ ეპოქაში მჭიდროდ უკავშირდებოდა მითოსურ და ისტორიულ რეალიებს. ამ წყაროების მიხედვით აღნიშნულ ტერიტორიებს ჰელიოსის, ანუ მზის ვაჟიშვილის, ნუ აია კოლხეთისა და პელოპონესის ქალაქ კორინთოს მეფე აიეტი და მისი სამეფო ოჯახი განაგებდა. ეს გარემოება შუქს ფენს ანტიკური ხანის პოლიტიკურ და კულტურულ კავშირებს, რაც ადასტურებს კოლხურ და ელადურ სამყაროს შორის მჭიდრო ურთიერთობებს. დაახლოებით ძველწინათაღრიცხვის 1500-1425 წლებით, ანუ კიდევ 2000 წელი დავამატოთ, ანუ 3500 წლის წინ, 3425 წლის წინ ამ პერიოდებში ეგეოსის ზღვაში მდებარე კუნძული სანტორინი, თერა, მეორენაირად კიდევ კალისტეც ქვია, კუნძულზე ვულკანურმა ამორჩევამ მძიმე ზეგავლენა მოახდინა ბრინჯაოს ხანის ეგეოსის ზღვის პირეთის ადგილობრივი წინარე ქართველური პელაზგურ-კოლხური მინოსური ცივილიზაციაზე. ამ კატასტროფის შედეგად დასუსტებული რეგიონი ყოველ შემთხვევაში ელინების, ანუ ბერძნების კოლონიზაციის პროცესს ვეღარ გაუმკლავდა. ერთი თაობის შემდეგ პროტო-ბერძნებმა მნიშვნელოვანი სამხედრო და პოლიტიკური უპირატესობა მოიპოვეს, დაიპყრეს და მოაოხრეს კუნძულ კრეტაზე არსებული სამეფო ცენტრები, რომლებიც ეკუთვნოდა აიეტის დას, დედოფალ პასიფაესა და მის მეუღლეს მეფე მინოსს. ძველი ელინური წერილობითი წყაროების, დავასახელებ თეოპომპე ქიოსელის, თეოფრასტე ეროსესელის, კრატინეს, არისტოტელეს, აპოლონიოს როდოსელის, აპოლოდორე ათენელის, სტრაბონის, პლუტარქეს, ლისიას, პორფირ ტირელის, წმინდა ფოტიოსის და სვიდას ლექსიკონის მიხედვით, ათენასა და ჰელიოსის ვაჟიშვილებს, აიეტის ნახევარძმებს, კორიბანტებს, რომლებიც ანტიკურ ტრადიციაში დამწერლობის, მეტალურგიისა და მჭედლობის მფარველ ღვთაებად ითვლებოდნენ, კვირბების, ანუ კირბების უძველესი კოლხური წერითი ნიმუშების შექმნა მიეწერებათ. კვირბები საკრალური, სასულიერო თაყვანისცემისა და საიდუმლო წეს-ჩვეულებების სახის წარწერები იყო. სტრაბონის ცნობით, კორიბანტები კრეტაზე, მაკრისზე, ევბეაზე, სამოთრაკზე, ხმელთაშუა ზღვის სხვა კუნძულებსა და ფრიგიაში, თანამედროვე თურქეთის შუაგულ ტერიტორიაზე, კოლხეთიდან იყვნენ გადასულნი. ყოველ შემთხვევაში ეს მასალა გვაქვს. აღნიშნული მონაცემები კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს კოლხეთის კულტურული გავლენების მასშტაბურობას ბრინჯაოს ხანისა და ადრეული ანტიკურობის ეპოქაში. აპოლონიოს როდოსელი 2300 წლის წინ წერდა, კოლხებმა შემოინახეს თავიანთ მამათაგან ნაწერი კვირბები, რომლებზედაც მოგზაურთათვის აღნიშნულია საზღვაო და სახმელეთო ყველა გზა და საზღვარი. ამ ცნობას ყოველ შემთხვევაში მრავალი მეცნიერი იყენებს და ეს ჩვენთვის ცნობილია, რიგი კვლევებიც არსებობს ქართველების მიერ გაკეთებული. ნუ ყოველ შემთხვევაში აკაკი ურუშაძის წიგნი ძველი კოლხეთის არგონავტების თქმულებაში საინტერესო ამ ხრივ, რომ ვიცოდეთ, ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენი რჩევა არის, რომ ამ საკითხების გაანალიზებისთვის ეს წიგნი ისეა საჭირო, როგორც მათემატიკაში გამრავლების ტაბულა. ყოველ შემთხვევაში ამ ცნობას, რომელზეც აპოლონიოს როდოსელი აღნიშნავს, ეყრდნობოდა გამოჩენილი გერმანელი გეოგრაფი კარლ რიტერი, რომელიც ცხოვრობდა 1779-1859 წლებში და ის აღნიშნავდა თავის ცნობილ წიგნში. აპოლონიუს როდოსელის განმარტებელის მიხედვით ირკვევა, რომ კარტოგრაფიული ხელოვნების გამოგონება ელინებს არ შეიძლება მიეწეროს. მას გაცილებით ადრე კოლხი ვაჭრები იყენებდნენ. თავდაპირველად ქვებზე სრულდებოდა, შემდეგ კი ხის ფირფიტებზე. ამ ფირფიტებს კვირბებს უწოდებდნენ. აი ასე ამბობს კარლ რიტერი. ეს მოსაზრება საქართველოს პატრიარქმა წმინდა კირილე მეორემ, რომელიც ცხოვრობდა 1855-1918 წლებში, დაიმოწმა და ასეთ წინადადებას წერს თავის ცნობილ წიგნში, ესე იგი ივერიის კულტურული როლი რუსეთის ისტორიაში. წერს ამ იმაში წიგნში, კვირბები უდავოდ იყო, ესე იგი ლანდკარტების საწყისები და სავსებით შესაძლებელია, რომ ამგვარი ფირფიტები ჰეროდოტეს თვალწინ ქონოდა. ასე მსჯელობს წმინდა კირიონ მეორე, რომ ჰეროდოტეს ისტორიის დაწერაში გამოყენებული აქვს კოლხური კვირბები. ძველი ელინური წერილობითი წყაროებიდან ასევე ცნობილია, რომ კორიბანტებს უხსოვარ დროიდანვე შექმნილი და განვითარებული დამწერლობა ჰქონდათ, რომელსაც დაფარულად ინახავდნენ. მხოლოდ შეზღუდული წლისთვის იყო მისაწვდომი. ახალი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნეში ბერძენი ისტორიკოსი და რომაელი სენატორი ხარას პერგამონელი ამ გასაიდუმლებულ დამწერლობას χρυσოგραφიას, ანუ ქართულად ოქრო დამწერლობას, ოქროთი წერას უწოდებდა, რაც მის განსაკუთრებულ კულტურულ და რელიგიურ მნიშვნელობაზე მიანიშნებს. ყოველ შემთხვევაში ფესტოსის დისკოს კვლევასთან დაკავშირებით ჩვენ ვიცით, რომ ფესტოსის დისკო კოლხური ოქრო დამწერლობის ნიმუშია და ახლა ამ საკითხს არ გავშლით, მაგრამ თქვენთვის უკვე ცნობილია, ბევრი გადაცემა იყო ამაზე გაკეთებული. მეთორმეტე საუკუნეში, აი სწორედ ხარას პერგამონელის ზემოხსენებულ წერილობით ცნობას წმინდა ევსტატიოს თესალონიკელი ოქროს საწმისის განმარტებისას იმოწმებს და აღნიშნავს. ოქრო დამწერლობის მეთოდის დაუფლების გამო არგონავტებმა ხომალდ არგოთი ლაშქრობა ელადიდან კოლხეთში მოაწყვეს. ოქროს საწმისის რაობის ამნაირი ისტორიული ახსნა ემყარებოდა ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე საუკუნის ფილოსოფოსის ევჰემეროსის პრინციპს, რომლის მიხედვით მითოლოგიური მოვლენები რეალურ ისტორიულ ფაქტებსა და პროცესებს ეფუძნება. ეს მიდგომა საშუალებას გვაძლევს ძველი ტექსტები არა მხოლოდ სიმბოლური, მითოლოგიური, არამედ ისტორიულ-კულტურული კონტექსტის გათვალისწინებითაც განვიხილოთ. შალვა ნუცუბიძე და პავლა ინგოროყვა გამოთქვამდნენ მოსაზრებებს, რომ ძველ ელინურ წყაროებში მოხსენიებული ოქროდამწერლობა წერის ნატიფ ხელოვნებას წარმოადგენდა, რომელიც კოლხეთში ფართოდ იყო გავრცელებული. მათი აზრით, ოქროდამწერლობის შექმნისა და გამოყენების სპეციფიკური წესები სწორედ ოქროს საწმისზე ვერძის ტყავზე იყო აღწერილი, რაც შესაძლოა კოლხეთში დამკვიდრებული ხელოვნების უნიკალურ ტრადიციას ასახავდა. შესაბამისად, მათ მიაჩნდათ, რომ არგონავტების ლაშქრობის ერთ-ერთი უმთავრესი მიზანი სწორედ ამ უძველესი კულტურული კოლხური ოსტატობის ოქროდამწერლობის ცოდნის გაგება და დაუფლება იყო, რაც ელინური კულტურის განვითარებისათვის აუცილებელი პირობა იყო. ამდენად, არგონავტთა მიერ მოწყობილი ეს ექსპედიცია მიზნად ისახავდა არა მხოლოდ ოქროს მოპოვებას, არამედ იმ უნიკალური ცოდნისა და ტრადიციის ათვისებასაც, რომელსაც ოქრომრავალი კოლხეთი ნახავდა. ყოველ შემთხვევაში ოქრომრავალი კოლხეთით იხსენიებს არისტოტელე. ჩვენ კიდევ ვიცით ოქრომრავალი მიკენი, მაგრამ სწორედ ოქრომრავალი კოლხეთი ნახსენებია არისტოტელეს სიტყვებში. ნუ ყოველ შემთხვევაში არისტოტელეს საკმაოდ ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტი აქვს დაწერილი და ჩვენ ახლა არ ვიცით დანამდვილებით ეს, რომელზეც ახლა ჩვენ გეტყვით, რომ არისტოტელეს აქვს დაწერილი ტექსტი. საფლავის ქვის და ანუ სამხაზიანია, რომელიც ეძღვნება აიეტს. ანუ მეფე აიეტზე წერია საფლავის ქვაზეო წარწერაო და ეს სამხაზიანი წინადადება, რომელიც ძალიან ამაღლხდოვანია, მე როცა პირველად ვნახე ვატიკანში გამოცემული წიგნი 1465 წლისა და იქ იყო ეს სამსტრიქონიანი წინადადება, რომელიც ჩვენ დღეს არ გვინდა წავიკითხო, გვინდა რომ ეს მომავალ გადაცემაში გავაჟღეროთ, იმიტომ რომ თემატურად რომ არ გავცდეთ ამ საკითხს, ამის გამო გადავდოთ ეს. აკაკი ურუშაძე წერდა, რომ ივანე ჯავახიშვილი იმ აზრისა იყო, რომ ქართულ დამწერლობას სათავე შორეულ წარსულში აქვს და რომ ის შეიქმნა ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ქართველთა წინაპარი ტომი გაცილებით ვრცელ ტერიტორიაზე იყვნენ განსახლებული. კვირბების სახით არსებული კოლხური კორიბანტული დამწერლობა სრულიად შესაძლებელია იყოს ის დამწერლობა, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ მინოსური აკლასის ხაზოვანი და კრეტული იეროგლიფური დამწერლობის სახელით. და რომელიც კრეტის გაუშიფრავ ფირფიტებზეა დაცული. ამას ამბობდა აკაკი ურუშაძე 1964 წელს. ჩვენი კვლევების თანახმად აკლასის ხაზოვანი 1427 წარწერა სრულიად არის გაშიფრული და ეს აღმოჩნდა პროტო-ქართველურ ენაზე შესრულებული ძალიან საინტერესო მასალა, ეკონომიკური საკითხები წარმოდგენილია, მათემატიკური ანგარიშები და ასე შემდეგ. ნუ ყოველ შემთხვევაში ამას ჩვენ რამდენჯერმე ვაჟღერებდით გადაცემებში ქართული ტოპონიმები, ანთროპონიმები, ანუ კერძო პირის სახელები მოცემული ამ ტექსტებში უძვირფასეს მასალას გვაძლევს საქართველოს უძველეს ისტორიაზე, რომლის შესახებ საკმაოდ ნაკლებად იცის ქართულმა საზოგადოებამ. 1866-1990 წლებში ეგეოსის ზღვისპირეთში, ბულგარეთის, პალესტინისა და საქართველოს არქეოლოგიურ ადგილებში აღმოაჩინეს უნიკალური წერილობითი დოკუმენტები, რომლებიც ჩვენი აზრით კოლხ მამათაგან ნაწერი კვირბებია. აღნიშნული წარწერები უმნიშვნელოვანეს ეპიგრაფიულ წყაროებს წარმოადგენს, რომლებიც ნათელს ფენს კოლხური დამწერლობისა და კულტურის განვითარების დონეს, მისი ინტელექტუალურ და რელიგიურ თავისებურებებს. ქვემოთ ჩვენ წამოვადგენთ დღეს ამ წერილობით ძეგლების ჩამონათვალს, რომლებიც განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს როგორც ლინგვისტური, ისე ისტორიული საკითხების კვლევის მიმართულებით. ესენია ეს წარწერები. დაახლოებით დათარიღებული ძველი წელთაღრიცხვის 2050-1425 წლებით. ამ თარიღებს 2000 წელი უნდა დავამატოთ, იმიტომ რომ ძველი წელთაღრიცხვითა. ანუ დათარიღებული ამ ტიპის წარწერები 335 ცალია კრეტული იეროგლიფური დამწერლობით შესრულებული წარწერა. ძველი წელთაღრიცხვის დაახლოებით 1950-1425 წლებში შექმნილი 1482 ცალი აკლასის ხაზოვანი მარცვლოვანი წარწერები. სამეურნეო ანგარიშსწორებისათვის, აღრიცხვისა და ადმინისტრირებისთვის საჭირო 9000-მდე ნიშნიანი საბეჭდავი. ძველი წელთაღრიცხვის 1850-1600 წლებით, ნუ ყოველ შემთხვევაში დათარიღებულია ოქროს ყალიბებით დაბეჭდილი კოლხური ოქრო დამწერლობის ნიმუში ფესტოსის დისკო. დეტალური და კომპლექსური ლინგვისტური კვლევის საფუძველზე, განსაკუთრებით მათემატიკური ლინგვისტური კვლევის საფუძველზე, შევისწავლეთ ზემოხსენებული ყველა წარწერა, რომლებიც გავშიფრეთ პროტო-ქართველური ენის ფონოლოგიურ-მორფოლოგიური სტრუქტურული მოდელების რეკონსტრუქციისა და თანამედროვე ლინგვისტური მეთოდების გამოყენებით. აღნიშნული კვლევის პროცესში გამოვიყენეთ სტრუქტურული და კომპარატიული ანალიზის უახლესი მეთოდოლოგია, რაც შესაძლებლობას გვაძლევს გამოვიკვლიოთ ტექსტების შინაარსი, მათი ენობრივი თავისებურებები და ისტორიულ-კულტურული კონტექსტი. კრეტულ იეროგლიფურ და აკლასის ხაზოვან წარწერებში ჩვენ ამოვიკითხეთ მაგალითად აია, კოლხეთი, აიეტი, ქუთაია, ლასითი და სხვა. ამ წარწერების გაშიფრვა კვლევების შედეგები წარმოდგენილია ჩვენს ანდრინდელ. 80-მდე სამეცნიერო ნაშრომში, რაც საფუძველს ქმნის პროტოქართველური ენის ფილოლოგიური საკითხების უფრო ღრმა შესწავლისათვის, მისი განვითარების ეტაპების განსაზღვრისა და ისტორიულ-ლინგვისტური პროცესების კომპლექსური ანალიზისათვის. ამ კვლევების საფუძველზე შემუშავებული დასკვნების მიხედვით მეცნიერულად დასაბუთებული ჰიპოთეზის სახით შემოთავაზებულია ქართულ-ქართველური სახელმწიფოებრივი აზროვნების ჩამოყალიბების, სოციალური წყობილების ფორმირებისა და კულტურის უწყვეტი განვითარების პროცესი, რომელიც მოიცავს არანაკლებ ოთხათასწლოვან პერიოდს. აღნიშნული პერიოდის განსაზღვრა ემყარება როგორც კრეტული იეროგლიფური და აკრასის ხაზოვანი წარწერების ლინგვისტურ და ფილოლოგიურ ანალიზს, ისე ისტორიულ და არქეოლოგიურ მტკიცებულებებს, რომლებიც ხატყობს ქართულ-ქართველური ცივილიზაციის კულტურულ კონტაქტებს უძველესი დროიდან დღემდე. ძველი ელინური ცივილიზაციის წარმომადგენლებმა აკლასის ხაზოვანი დამწერლობის ნიშნების საფუძველზე შექმნეს ეგრეთ წოდებული ბეკლასის ხაზოვანი და მარცვლოვანი წერითი სისტემა, რომელიც ძირითადად ეკონომიკური ანგარიშების აღრიცხვისა და ადმინისტრაციული ჩანაწერების გასაფორმებლად გამოიყენეს. ბეკლასის ხაზოვანი წარწერების საერთო რაოდენობა დღეისთვის დაახლოებით 5930 ერთეულია. ისინი ძველწინაღრიცხვის 1425 1060 წლითაა დათარიღებული და 1952 წელს ინგლისელმა დეშიფრატორმა არქიტექტორმა მაიკლ ვენტრისმა და ელინისტმა ჯონ ჩედვიკმა მოახერხეს ბეკლასის ხაზოვანი წარწერების გაშიფრვა და დაამტკიცეს, რომ ეს წარწერები მიკენური ხანის ბერძნულ ენას ასახავს. აღნიშნული ტექსტების დეკოდირება წარმოადგენს ეპიგრაფიკისა და ისტორიული ლინგვისტიკის ერთ-ერთ საეტაპო მიღწევას, რომელიც ახალი პერსპექტივით წარმოაჩენს მიკენური ხანის კულტურას, მის ენობრივ მემკვიდრეობას და მის კავშირს ძველი ბერძნული ენის განვითარებასთან. ბეკლასის ხაზოვანი წარწერებში დასტურდება შემდეგი ძირითადად ჩვენთან მიმართებით სიტყვები: აია, აიაია, კოლხეთი, აიეტი, ლასითი, კუტაიოსი, იასონი, მედეიოსი და სხვა, რომლებიც კოლხურ სამყაროს უკავშირდება. ყოველ შემთხვევაში ამ მასალის მიხედვით აკადემიკოსმა ივანე ჯავახიშვილმა უკაცრავად აკადემიკოსმა თამაზ გამყრელიძემ თავისი ინიციატივით შეიტანა და ქართული სახელმწიფოებრიობა გამოცხადდა მაშინ 3000 წლით, სწორედ განისაზღვრა ამ წარწერებში მოცემული ამ მასალის მიხედვით. თუ ჩვენ წარმოვიდგენთ ამ მასალას არა მარტო ბეხაზოვანში, არამედ აკლასის ხაზოვანი წარწერები, რომელიც ჩვენ გავშიფრეთ და ის დათარიღებულია უფრო 1000 წლით ადრეა შექმნილი, ამ საფუძველზე ქართული სახელმწიფოებრიობა ამავე მეთოდით გვაჩვენებს როგორც 4000-წლოვანს. ა კლასის ხაზოვანი და ბ კლასის ხაზოვანი წერითი სისტემების ნიშნები სრულ შესაბამისობას აჩვენებს საქართველოში აღმოჩენილ ხაზოვან ნიშნებთან, ეგრეთ წოდებული ცხენის დაღებთანაც. ეს პარალელები მკაფიოდ მიუთითებს კულტურულ ენობრივ ურთიერთმიმართებების არსებობაზე, რომლებიც პროტო-ქართველურ ცივილიზაციებს ეგეოსის, მცირე აზიისა და სამხრეთ კავკასიის რეგიონებთან აკავშირებდა. არქეოლოგები იკვლევდნენ ბრინჯაოს დროინდელი კრეტის მინოსური და მიკენური მოსახლეობის წარმოშობისა და გავრცელების სხვადასხვა მიმართულებით. ყოველ შემთხვევაში სხვადასხვა დარგის სპეციალისტებმა გაანალიზეს კუნძულ კრეტაზე აღმოჩენილი მასალების მიხედვით 19 უძველესი ინდივიდის გენომის მონაცემი, რომლებიც ამ პერიოდში ცხოვრობდნენ სამხრეთ-დასავლეთ ანატოლიაში, ჩრდილო-დასავლეთ აზიის რეგიონში, კრეტასა და მიკენში, პელოპონესში. კვლევებმა ნათლად აჩვენა, ნუ ყოველ შემთხვევაში ქართველებმა შეიძლება სპეციალისტებმა იციან, მაგრამ ზოგადად ყველამ არ იცის, რომ კვლევებმა ნათლად აჩვენა, რომ მინოსური ხანის, ანუ მინოსელები წინაპრების მინიმუმი 3/4 ნაწილი დასავლეთ ანატოლისა და ეგეოსის ზღვისპირეთის პირველი ნეოლითური ფერმერებისგან მომდინარეობდა. ხოლო დარჩენილი ნაწილი დაკავშირებული იყო უძველესი კავკასიის, კერძოდ საქართველოსა და ზაგროსის მთებში განსახლებულ მოსახლეობასთან. მინოსელები და მიკენელები ერთმანეთისგან განსხვავდებოდნენ. როგორც წარმოშობით, ისე კულტურული განვითარების დონით. მიკენელთა წინაპრები აღმოსავლეთ ევროპისა და ციმბირის მკვიდრი მონადირე შემგროვებლები გახდნენ, რომლებიც დაკავშირებულები იყვნენ ევრაზიის სტეპების ან არმენიის სამხრეთ ტერიტორიის მოსახლეობასთან. ცნობილია, რომ თანამედროვე ელინების წინაპრები მიკენელები იყვნენ. გენეტიკურმა კვლევებმა ასევე გამოავლინა, რომ იმ მოსახლეობის ნაწილი, რომელიც სამხრეთ კავკასიიდან ანატოლიასა და ეგეოსისმეტყველში გადაადგილდა, თანამედროვე ევროპელთა წინაპარი იყო. საუკუნეების განმავლობაში მეცნიერების მიერ განიხილებოდა საკითხი იტალიის ცენტრალურ ნაწილში, თანამედროვე ტოსკანას, ლაციოსა და უმბრიის რეგიონებში, რომლებიც ცნობილია როგორც ეტრურია, ძველ ეგვიპტურ ენაზე ტურშა, არაინდოევროპულ ენაზე მეტყველი ეტრუსკების ცივილიზაციის წარმოშობის, განვითარებისა და მემკვიდრეობის შესახებ. ეს ხალხი ცნობილია მეტალურგიაში თავისი გამორჩეული უნარებითა და დახვეწილი კულტურით. არსებობს არქეოლოგიური მტკიცებულებები, რომლებიც ადასტურებს ეტრუსკულ და ჩრდილოეთის კულტურულ ჯგუფებს შორის საქონლის გაცვლის შესახებ. იტალიის ამ რეგიონიდან აღებული 82 ინდივიდის გენეტიკური მასალა, ეს ეხლა ჩვენ რასაც გიკითხავთ, ეს არის ციტატა 30-მდე მეცნიერის ერთობლივი ნაშრომიდან გადმოტანილი, ძირითადად გენეტიკოსების, აი სწორედ 82 ინდივიდის გენეტიკური მასალა, რომელიც დათარიღებულია ძველწეთაღრის 800-დან ახალი წელთაღრიცხვის 1000 წელი, შეადარეს ძველს და თანამედროვე მოსახლეობათა დნმ-ს. სამეცნიერო კვლევამ აჩვენა, რომ ეტრუსკების უძველესი წინაპრები წარმოშობილია ევროპელი მონადირე შემგროვებელი ჯგუფებისგან, მცირე აზიის ნეოლითის ხანის ფერმერებისგან, პონტოს, ანუ შავი ზღვის სამხრეთ სანაპიროსა და კასპიის ზღვისპირეთის ბრინჯაოს ხანის მომთაბარე მწყემსებისაგან. აი ეს მასალა სამწუხაროდ საერთოდ არ არის ცნობილი, ნუ ყოველ შემთხვევაში სპეციალისტების გარდა. კავკასიელების, ასე წერს ავტორი, ესე იგი ქართველების გავლენის კვალი განსაკუთრებით ჩანს სუმერელებზე, შუმერებზე, მიხეილ წერეთელი წერდა, მათ თავიანთი ნიშანი დაუტოვებიათ სხვა ხალხთა ცხოვრებაშიც, სამხრეთით პალესტინასა და ეგვიპტეში, ჩრდილო-დასავლეთით უკრაინასა და პოლონეთსა და სამხრეთ სკანდინავიაში, დასავლეთით სამხრეთ ევროპაში და თვითშორეულ აღმოსავლეთამდეც. ამ მოდგმას უნდა ეწოდოს კავკასიური, იაფეტური ან ქართული. სპეციალისტების აზრით კულტურული ყოფით ამ მოდგმას მიეწერება ლითონის ხელოვნება, მესაქონლეობა და სახვნელი კულტურა. შეიძლება მათვე მივაკუთვნოთ კერამიკული მორგვის, ურმის, თვლის, ბორბლის მრგვალი ნაწილის გამოგონება და ცხენის მოშინაურება. განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომ მათ ჰქონდათ სახელმწიფო ჩამოყალიბების ხელოვნება. ეს ხალხი იყო პირველი პატრიარქალური ფენა წინა აზიაში, რომ შევიდა. აი ამას ამბობს მიხეილ წერეთელი. იოანე ანტიოქიელი მეშვიდე საუკუნეში აღნიშნავდა, რომ იაფეტურ მოდგმას, ანუ ქართველურ მოდგმაზეა საუბარი, წილად ხვდა მიდიიდან, დღევანდელი ჩრდილო-დასავლეთ ირანის რეგიონიდან, ჩრდილო ნაწილი ვიდრე ბრიტანეთის კუნძულებამდე. მთელი მიწა-წყალი ევქსინის პონტოს, ანუ შავი ზღვის გარშემო, მდინარე დანუბისი, ეს დუნაია, და ტანაისი, მდინარე დონის დელტის გარშემო დასახლება, კავკასიის მთებში და აბაზგების ქვეყანაში მდებარე მიწა-წყალი ტიგროსიდან ვიდრე პონტოს ზღვამდე. კუნძული როდოსი, კვიპროსი. ეს ტექსტი ბერძნულიდან არის გადმოთარგმნილი, რა თქმა უნდა ამ ტექსტს აკლია, მაგრამ ეს ტექსტი იოანე ანტიოქიელს აქვს დაწერილი. სიღრმისეული ლიტერატურული და ისტორიული ანალიზით ნათლად გინდება, რომ ძველწეთაღრიცხვის მე-12 მე-11 საუკუნეებში ასურული, ძველწეთაღრიცხვის მერვე საუკუნის იეროგლიფურ-ლუვიური, ძველწეთაღრიცხვის მეშვიდე მეხუთე საუკუნის ძველი აღთქმისა და სხვა წერილობითი ძეგლების მიხედვით მუსკების, ანუ მუშკების, ანუ მეშქების ადგილსაყოფელი იყო მდინარე ჰალისი, ანუ თანამედროვე თურქეთის მდინარე ყიზილ-ირმაქის შუა დინების სამხრეთ მდებარე მხარე, კაპადოკია, ევქსინის პონტოს, ანუ შავი ზღვის სამხრეთ სანაპირო,. მდინარე ტიგროსისა და ნუ ყოველ შემთხვევაში მდინარე ტიგროსი დღევანდელი შუამდინარეთის სივრცეა, ეს დღეს გადის ძირითადად ერაყზე. ერაყის თქვენ მოგეხსენებათ, ერაყი ახლოს არის საქართველოსთან. ამიტომ ჩვენ ამ თემას, რომელსაც ეხლა ვაჟღერებთ, ეს არის ძირითადად იმ სამეცნიერო ნაშრომებიდან ამოღებული, ანუ მკვლევრების, რომლებიც არიან მსოფლიოში სახელგანთქმული, როგორც უცხოელები, ისევე ქართველები. ჩვენ ამ საკითხს რამდენჯერმე მივუბრუნდებით და აი სწორედ ვსაუბრობდით, რომ აი ქართველური მოდგმა განსახლებული იყო იმ სივრცეში, რომელზეც ვსაუბრობდით შავი ზღვის პირეთსა და ეგეოსის ზღვის პირეთში და განსაკუთრებით ზოგადად შეგვიძლია ვთქვათ, ჩვენი კვლევა არ არის ეს მარტო, არამედ მრავალი მეცნიერის მოსაზრებით ეს არის ხმელთაშუა ზღვის პირეთი მთლიანად, სამხრეთ ნაწილი ევროპისა და ჩრდილოეთ აფრიკის ნაწილები. ნუ ყოველ შემთხვევაში, ვისაც ივანე ჯავახიშვილის, სიმონ ჯანაშიას და ნიკო ბერძენიშვილის საქართველოს ისტორიის წიგნი აქვს გაცნობილი, აი სწორედ იქ არის ეს მოცემული. ძველი აღთქმისა და სხვადასხვა ავტორიტეტული წყაროების, მათ შორის ევსტატი ანტიოქიელის, თეოდორიტე კბირელის, იოსებ ფლავიუსის მონათხრობების მიხედვით, ცნობილი და აღიარებული მეცნიერები ბელდრიჯ ჰროზნი, პიერო მერიჯი, რიჩარდ ბარნეტი, ემანუელ ლაროში, ივანე ჯავახიშვილი, იულიუს ფონ მესაროში, არლან ჩიგობავა, იგნას გელბი, სიმონ ჯანაშია, გიორგი მელიქიშვილი, ნანა ხაზარაძე და სხვები მუსკებს სწორედ ქართველ ტომებს, მოსხებს, მესხებს უკავშირებენ. ძველწინაღრიცვის მე-6 საუკუნეში ჰეკატეოს მილეტელმა ნათლად წარმოადგინა განმარტება: მოსხები კოლხური წარმოშობის ხალხია. ეს საყურადღებო ცნობა, რომელიც მოწმობს მოსხების, მესხების ეთნიკური და კულტურული კავშირის არსებობას კოლხურ ცივილიზაციასთან. ჰეკატეოს მილეტელის ეს ინფორმაცია წინ უსწრებს თავის დროინდელ ისტორიულ კონტექსტს და კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს კოლხეთის კულტურული გავლენის გავრცელებას და მის როლს სოციალურ-ეკონომიკურ ურთიერთობებში. ამგვარი ინფორმაცია მეტად მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ჰეკატეოს დამოწმებული პერიოდის ისტორიულ სურათის შესაცნობად, არამედ თანამედროვე კვლევებისთვისაც, რადგან ის დამატებითი მტკიცებულებაა და არგუმენტია ქართველურ ტომებს შორის კულტურული კავშირების დადგენისათვის, რაც არაერთხელ დადასტურდა ლინგვისტური კვლევებით და არქეოლოგიური წყაროებითაც. ივანე ჯავახიშვილი, ნიკო ბერძენიშვილი, სიმონ ჯანაშია წერდნენ: ქართველები წარმოშობით წინა აზიას ძველ მკვიდრ მოსახლეობას ეკუთვნიან. უძველეს დროში დაახლოებით 6000 წლის წინათ წინა აზიის უზარმაზარ მიწა-წყალზე სამხრეთ ევროპაშიაც, ბალკანეთის, იტალიისა და იბერიის ნახევარკუნძულებზე, აგრეთვე აფრიკის ჩრდილოეთ სანაპიროზე ერთი მოდგმის ხალხი ცხოვრობდნენ. ამ მოდგმის ხალხებმა შექმნეს ძალიან ადრინდელი და დიდი კულტურული ცენტრები. ევროპაში ამგვარ ტომების ხალხები წინ უსწრებდნენ შემდეგ მოსულ ინდოევროპელებს, რომელთაც დამხტური მოსახლეობისა და მისი განვითარებული კულტურის ძლიერი გავლენა განიცადეს. ასე იყო იბერიის ნახევარკუნძულზე, სადაც ძველი იბერიული მოსახლეობის შთამომავალი ბასკებად არიან წოდებულნი. დღემდე არიან შემორჩენილი ევროპაში. ასევე მოხდა აპენინის ნახევარკუნძულზე, სადაც პელაზგური მოდგმის ეტრუსკებმა შექმნეს იტალიის უძველესი ცივილიზაცია, რომელმაც შემდგომ მძლავრი ზემოქმედება იქონია რომის ლათინურ კულტურაზე. დასასრულს ბალკანეთის ნახევარკუნძულზე გვიან მოსული ინდოევროპელ ენებსაც პელაზგების პირვანდელი დაწინაურებული მოსახლეობა დახვდა. ამ ხალხთა მიერ შექმნილი მაღალი კულტურის კერები გაჩნდა წინა აზიაში, ადრე განვითარდა სოფლის მეურნეობა, ხელოსნობა და ხელოვნება, ადრე ჩაისახა სახელმწიფოებრიობა. წინა აზიის მოსახლეობის იმდრე ძველი დროიდანვე იზიდავდა უცხოელ ველურ ტომებს. ამ ტომების შემოსევების შედეგად თანდათან შეიზღუდა მკვიდრი და ძველი მოსახლეობის სამფლობელო. მიხეილ წერეთელი წერდა: ქართველები როცა ჩვენს დიარ წარწერულზე ვლაპარაკობთ, ეს უბრალოდ ტრაბახი და ბაქი-ბუქი არ არის. დიად იყო ჩვენი წარსული, ჩვენი ცხოვრების ისტორიული ხანისა, მაგრამ კიდევ უფრო დიადია წარსული მოდგმისა, რომელსაც ქართველი არ ეკუთვნის. ეს მოდგმა, რომელსაც თამამად შეგვიძლია ქართველური მოდგმა ვუწოდოთ, დიდი და მრავალრიცხოვანი იყო უძველესი კულტურის დაწყების მხრით სემიტებზე და არიელებზე, ინდოევროპელებზე საუბარი, წინა აზიაში და ამასთანავე ისეთი ნიჭითა და შემოქმედებით დაჯილდოებული, რომ სადაც კი მოიკიდებდა ფეხს, მისი რომელიმე ნაწილი ბაბილონიაში, ერაყში, ელამის სამხრეთ ნაწილში, ეს არის ირანის ტერიტორია, არმენიაში, მთელ მცირე აზიაში თუ კავკასიაში ყველგან ქმნიდა უდიდესა და უორიგინალეს კულტურას, სახელმწიფობრივ ცხოვრებას, სარწმუნოებას, ხელოვნებას, მწერლობას, ყოველი სფერს, რაც კი კაცობრიობის დიდება ეწოდება, რაიცა დაწერილია მის ისტორიის ფურცლებზეც. სიმონ ყავშიშვილი აღნიშნავდა, ქართველთა მონათესავე ტომები ცხოვრობდნენ უძველეს ხანებში ბალკანეთის ნახევარკუნძულზე და ეგეოსის ზღვის კუნძულებზეც. აგრეთვე არქეოლოგი ოთარ ჯაფარიძე წერდა, ქართველ ტომებს უძველეს ხანაში მარტო შავი ზღვის სანაპირო კი არ ეკავათ, არამედ შორს დასავლეთითაც ეგეოსის ზღვის რეგიონებში ცხოვრობდნენ. მჭიდრო გენეტიკური სიახლოვე აკავშირებდათ აქ მოსახლე ადგილობრივ პელასგებთან. შემდეგში ეს ტომები უფრო შევიწროებულან და აღმოსავლეთით გადმოსახლებულან. საერთოდ ქართველთა გენეზისი არის სამხრეთ კავკასია, დღევანდელი საქართველოს ტერიტორია. ჩვენ ადრე გადაცემებში საუბრობდით, რომ მიგრაცია დაიწყო მრავალი ფაქტორებიდან გამომდინარე, მაგრამ ძირითადად ვაზისა და ხორბლის კულტურის გავრცელების გამო. ამ კონტექსტში ქვემოთ წარმოვადგენთ რამდენიმე ელინურ წერილობით წყაროს, რომლებიც შეიცავენ საყურადღებო ცნობებს პელასგების, ეტრუსკებისა და კოლხური ტომების საერთო წარმომავლობის შესახებ. აღნიშნული წყაროებიდან ირკვევა თუ როგორ უკავშირდება ეს ტომები ერთმანეთს არა მხოლოდ კულტურული და ეთნიკური თვალსაზრისით, არამედ ამ ტომების წარმომადგენლები ფლობდნენ მნიშვნელოვან ტერიტორიებს, სადაც მათი ყოფა და გავლენა დიდწილად განსაზღვრავდა იმ ზონებში არსებულ სოციალურ-ეკონომიკურ ურთიერთობებს. ჰესიოდეს დიოდორე სიცილიესა და სხვათა ნაშრომებში, წყაროებში ცნობილია ეს და მათი მიხედვით უძველეს ხანაში კუნძულ კრეტაზე, თესალია დღევანდელი ელადის ჩრდილოეთ მხარეში და ეგეოსის ზღვისპირეთის მრავალ ადგილას სახლობდნენ პელასგები. აპოლონიუს როდოსელი პელასგებად მიიჩნევს მაკრელთა ტომს. იგი ასახელებს ასეთი ციტატით: მაკრელ ვაჟკაცთა პელასგური ლაშქარი მოგვადგაო, რომელსაც ძველი ბერძენი სქოლიასტი შემდეგნაირად განმარტავს. მაკრელი, ანუ მაკრისელები, ეგრეთ წოდებული მაკრონები, რომლებიც გადმოსახლებული არიან ბალკანეთის ნახევარკუნძულის სამხრეთ-აღმოსავლეთ სანაპიროსთან მდებარე კუნძულ ევბეადან, საიდანაც მაკრონები ეწოდათ. წინათ ევბეას მაკრისიც ერქვა. ევბეა მეზობელი მხარეა პელოპონესისა, რომელსაც უწინ პელასგია ერქვა. ამდენად ეს ციტატა ნათლად მიუთითებს ამ ტომის ეთნიკურ და კულტურულ კავშირებს პელოპონესთან. ძველი ელინური წერილობით წყაროების, როგორც სკილაქს კარიანდნელის, ჰეროდოტეს, ქსენოფონტის, აპოლონიუს როდოსელის, სტრაბონის, სტეფანე ბიზანტიელისა და წმინდა ევსტათიოს თესალონიკელის ცნობის მიხედვით, ივანე ჯავახიშვილი, არონ ჩიქობავა, სიმონ ყაუჩიშვილი, სიმონ ჟანაშია და სხვები ავტორიტეტი მეცნიერები წერდნენ, რომ მაკრონები ქართველური პელასგური კოლხური წარმოშობის მეგრელ ჭანთა, ანუ ლაზთა სატომო სახეს აღნიშნავდა. ეს მოსაზრება ავლენს იმ ეთნიკური და კულტურული კავშირების არსებობას, რომლებიც მაკრონებს აერთიანებს ქართველურ ტომებთან, კერძოდ მეგრულ ჭანურ ჯგუფთან, რაც კიდევ უფრო აჩვენებს კოლხური და პელასგურ ტომთა ერთიანობას სამხრეთ ევროპის გარკვეულ ტერიტორიებზე. ჰელანიკე მიკენელისა და პლუტარქეს გადმოცემათა მიხედვით ცნობილია, რომ ძველი საბერძნეთის მკვიდრი მოსახლეობის პელასგ კოლხთა ერთი ნაწილი გადასახლდა ჩრდილოეთ იტალიაში, ყოველ შემთხვევაში ტირენიაში, ეტრურიაში. ამ მხრივ საინტერესოა აპოლონიუს როდოსელის შემდეგი ციტატა. აიეტი ამბობს ჰელიოსის მზეს მამაჩემს ჩემი და კირკე გადაყავდა ჰესპერის იტალიის ქვეყანაში. ჩვენ მაშინ მივაღწიეთ ტირსენის, ანუ ეტრუსკების ამჟამინდელი ტოსკანასა და ლაციოს ხმელეთის ნაპირს, სადაც კოლხეთის მიწისაგან ძალზე მოშორებით ახლა ცხოვრობს კირკე. აიაიელი კირკეს ყისვე მოუნდა, აიაიელ მედეასგან მშობლიური კოლხური ენა გაეგონა. პრისხანე აიტის ასულმა ფაზისელმა მედეამ კოლხურ ენაზე დაილაპარაკა და კირკეს შვიდად უამბო ყველაფერი. აი ეს ციტატა არის აპოლონის როდოსელიდან აღებული. პინდარე აღნიშნავდა მუზავ მეჩვიდმეტე თაობას შენ გადმოეცი მედეა სიტყვა კუნძულ თერაზე, ანუ სანტორინიზე. აიეტის ფიცხმა ასულმა კოლხმა დედოფალმა რომ ოდესღაც უკვდავი პირიდან წარმოსთქვა. სტრაბონი წერდა: კოლხეთის ქვეყნის სიმდიდრე ოქროს, ვერცხლის, რკინისა და სპილენძის იუხვე იყო. არგონავტების ლაშქრობის ნამდვილი მიზეზი იასონისა და მისი მიმდევარი კოლხების ლაშქრობის კვალი არის კრეტაზე, იტალიასა და ადრიაში, ვენეციის ახლოს. კალიმაქე აღნიშნავს, რომ კოლხებმა დააფუძნეს ქალაქი, რომელსაც კოლხურ ენაზე უწოდეს პოლა, ამჟამინდელი ქალაქი პულა ხორვატიაში. ლითონების წარმოშობის შესწავლისას კავკასია განსაკუთრებით ინტერესს იწვევს, სადაც აღმოჩენილი პრეისტორიული ნაშთები უფრო ძველია ვიდრე ევროპასა და საბერძნეთში. ის დღემდე ინახავს იმ ცივილიზაციების კვალს, რომლებიც ჩვენი ევროპელთა აკვანი იყო. გივი ინანიშვილი აღნიშნავდა, რომ მეტალურგიის ისტორიის სპეციალისტების უცხოელ მეცნიერთა უმრავლესობა ერთხმად აღიარებენ, რომ კავკასიისა და მცირე აზიის მეტალურგიის დიდ გავლენას შუმერზე, ეგვიპტეზე, კვიპროსზე, რომზე, საბერძნეთსა და დასავლეთ ევროპაზე. ამ მხრივ მათი აზრით ყველაზე დიდი დამსახურება მიუძღვით პონტოს, ანუ შავი ზღვის სამხრეთ სანაპიროს რაიონში, განსაკუთრებით მდინარე ჰალისის, ამჟამინდელი თურქეთის ტერიტორიის მდინარე ყიზილმაქის აუზში მცხოვრებ ქართველურ კოლხურ ტომებს, ხალდებს, მოსინიკებსა და თუბალებს, რომელთა მიერ შექმნილი ლითონდამუშავების ნაწარმი და შემუშავებული მეტალურგიული ცოდნა დასავლეთის მიმართულებით მიედინებოდა. სამეცნიერო კვლევების მიხედვით გაირკვა, რომ სამხრეთ კავკასიისა და წინა აზიის ადრეული მოსახლეობის მიგრაციამ მნიშვნელოვან შეუწყო ხელი აგროკულტურისა და სასოფლო-სამეურნეო კულტურების ვაზისა და ხორბლის გავრცელებას სამხრეთ ევროპაში, ხმელთაშუაზღვისპირეთში, კერძოდ იბერიის, პირენეს, იტალიისა და ბალკანეთის ნახევარკუნძულებზე, კუნძულ კრეტაზე, კუნძულ სანტორინიზე, ასევე აფრიკის ჩრდილოეთ სანაპიროებზე, ეგვიპტეში, შუამდინარეთსა და სხვა გარკვეულ ტერიტორიებზე. აღნიშნული კულტურული და აგრონომიული ინოვაციები, რომლებიც დაკავშირებულია სამხრეთ კავკასიის რეგიონთან, აჩვენებენ ამ რეგიონის მნიშვნელოვან როლს კარგად და განვითარებული სოფლის მეურნეობისა და საკვები კულტურის საყოველთაო გავრცელების პროცესში. ამგვარად, ზემოთ წარმოდგენილი მასალებისა და სპეციალისტების ლორენცო ჰერვასის, ვილჰელმ ფონ ჰუმბოლდტის, ჰუგო შუხარტის, ადოლფ დირის, ანტუან მეიეს, ართურ ევანსის, ფრიც ჰომელის, თეოდორ კლუგეს, ნიკო მარის, ედუარდ შვიცერის, ივანე ჯავახიშვილის, მიხეილ წერეთლის, ალფრედო ტრომბეტის, სოლომონ ლურიეს, ტიტე მარგველაშვილის, ფრიც შახერმაიერის, გიორგი ჩიტაიას, სიმონ ყაუჩიშვილის, ნიკოლოზ ბერძენიშვილის, არონ ჩიქობავას, სიმონ ჯანაშიას, მაიკლ ვენტრისის, ჯონ ჩედვიკის, გიორგი მელიქიშვილის, აკაკი ურუშაძის, თინათინ ყაუჩიშვილის, ოთარ ჯაფარიძის, რობერტ შმიდ-ბრანდტის, თამაზ გამყრელიძის, ვიაჩესლავ ივანოვის, რისმა გორდეზიანის, ზვიად გამსახურდიას, ჰერბერტ ძრებიშის, ნანა შენგელაიასა და სხვათა კვლევების მიხედვით, და ჩვენი კვლევები უკვე ამას ადასტურებს, დგინდება, რომ ბრინჯაოს ხანაში წინა ქართველური, პროტოქართველური მოდბის მოსახლეობა ფართოდ იყო გავრცელებული შუამდინარეთის, შუმერის, სამხრეთ კავკასიის, შავი ზღვისპირეთისა და ხმელთაშუაზღვისპირეთის გარკვეულ რეგიონებში. მაკრელთა ანუ მაკრონთა ტომი სხვა პელაზგურ კოლხურ ტომებთან, მაგალითად სხვა ტომებითა დასახელებული დოლიანებთან და ჰენიოხებთან ერთად დიდ ტერიტორიაზე განსახლებული იყვნენ. ისინი ისტორიულ ხანაში კი პელაზგ კოლხების უძველესი ბინადრობის სივრცე ინდოევროპულმა ტომებმა, ხეთებმა, ელინებმა, ლათინებმა, აგრეთვე არმენელებმა თანდათანობით დაიკავეს და შეზღუდეს მათი ფართო გავრცელება. აი ეს არის ჩვენი სამეცნიერო კვლევის შედეგები და აი სწორედ ქართველური მოსახლეობის განფენა ამ სივრცეში დასტურდება ლინგვისტურად, ნუ ყოველ შემთხვევაში მათემატიკური მოდელებით და კომპიუტერული სიმულაციებით ჩვენ დავადგინეთ პელაზგურმა ჯგუფმა, პროფესორი თემურ ჩილაჩავა,. მე გია კვაშილავა და ასოცირებულმა პროფესორმა გიორგი ფოჩხუამ. და ამის გარდა ლინგვისტური, ისტორიული, ეთნოგრაფიული, არქეოლოგიური და სხვა რიგი კვლევების თანახმად, აი ეს დასტურდება, რომ ქართველური მოსახლეობა განფენილი იყო კავკასიის სამხრეთ ნაწილიდან ჩრდილოეთ ნაწილში, კავკასიის შავი ზღვისპირეთის და ხმელთაშუაზღვისპირეთის რეგიონებში. დღეს ამით დავამთავროთ ჩვენი გადაცემის საუბრის თემა, გავაგრძელოთ შემდეგ გადაცემაში, სწორედ მნიშვნელოვანი თემები წამოიწევა სწორედ ის მათემატიკური და კომპიუტერული მოდელები, რომელზეც რამდენიმე წუთის წინ მქონდა საუბარი. ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს ამით დავამთავროთ ჩვენი გადაცემა, მომავალ შეხვედრამდე. კარგად ბრძანდებოდეთ.